საქალაქო სასამართლოში მიხეილ სააკაშვილის პროცესი მიმდინარეობს, საქმე ეხება ბიუჯეტიდან 9 მილიონის გაფლანგვას. ტრადიციულად ბრალდებულმა პოლიტიკური განცხადებები გააკეთა, ისევ ამტკიცებს, რომ პუტინის პირად იტყვია, ასევე ამბობს, რომ საერთაშორისო პარტნიორები საქართველოში მხოლოდ მისთვის ჩამოდიან. მიხეილ სააკაშვილის გზავნილებით პირდაპირ ეთერში ნინო არგულიანი გვიერთდება. ნათია, მიხეილ სააკაშვილი დღეს უჩვეულოდ მშვიდი იყო და უჩვეულოდ დაბალ ტონალობაში საუბრობდა წინა პროცესებისგან განსხვავებით. დღესაც მან სასამართლოს ტრიბუნა ძირითადად პოლიტიკური განცხადებებისთვის გამოიყენა. სააკაშვილი თავდაპირველად შეეხო რუსი ოკუპანტების მიერ ბუჩაში დატრიალებულ ტრაგედიას. ამ მიმართულებით მან საკმაოდ ბევრი ისაუბრა და მან ასევე ისაუბრა იმაზე, რომ ბოლო პერიოდში საერთაშორისო პარტნიორები საქართველოში ძირითადად მასზე სასაუბრო ჩამოდიან, თუმცა დღეს პატიმარ სააკაშვილს არ დაუკონკრეტებია, ვინ იყო მის საკითხზე ჩამოსული ჩვენს ქვეყანაში. დღესვე მან თქვა, რომ ახლა მოსახლეობამ უნდა იაქტიუროს და უახლოეს პერიოდში იმისთვის, რომ უკრაინა საქართველოში არ განმეორდეს, აუცილებელია კონსოლიდაცია და აუცილებელია სახალხო ხელისუფლება, როგორც სააკაშვილი ამბობს. უკრაინას ემზადება გამარჯვებისთვის და ჩვენ გვამზადებენ კაპიტულაციისთვის, ჩვენ გვამზადებენ ჩაბარებისთვის. ლოზუნგით ადა რომ ხვარდებათ, მე მინდა ვუთხრა მათ, ვისაც ვინ ჭამს ამ ლოზუნგს: მეგობრებო, ომი და უბედურება მას შემდეგ დაიწყება, როცა ჩაბარებდნენ. თუ საქართველოს ჩააბარებენ რუსები, რომლებიც შემოვლენ აქ თბილისში, მათ ჩვენ მიზიზღებით და მაშინ დაერევიან მოსახლეობას. ის ვინც დღეს კაპიტულაციაზე ლაპარაკობს, ჩაბარებაზე ლაპარაკობს, ის ხალხი არის, ის ხალხი, ვინც გვამზადებს ძალიან დიდი სისხლის აბაზანებისთვის. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ყველაფერი ქონდეს გაცნობიერებული. მასამართლებელ იმისათვის, რომ არ დაუწექი რუსებს და არ ჩაუყარი საქართველო. მაგრამ პუტინის პირადი ყველა ის თქვა ევროპარლამენტის წევრების ძალიან დიდმა და ყველაზე დიდმა ავტორიტეტებმა საქართველოში ბოლო წვეებში თუ ვინმე ჩამოდის ჩემ თემაზე, ჩამოდია მხოლოდ სააკაშვილის საქმეზე. იმიტომ კი, რომ მე ვარ ესეთი სუპერმენი, იმიტომ რომ მე ვარ პუტინის პირადი ტყვე და არ შეიძლება ამ გლობალურ ომში საქართველოს ტყვე წავდეს აყვანილი პუტინის პირადი ტყვე. რამდენიმე კვირა გვაქვს ჩამოვიფერთოთ ეს სიცხვილი ეროვნულ კონსოლიდაციით, ერთიანობით, სიძლიერით. მე აქ კი არ უნდა ისვრი, მე ვიცი, როგორ უნდა გავზარდო ბიუჯეტი, მე ვიცი, როგორ უნდა მოთოქოთ ინფლაციაც. მე მასამართლებელ იმ ხარჯებზე, რომელიც იყო იმ 16 მილიარდი გაზრდილი ბიუჯეტის, ესე იგი 11 გაზრდილი პენსიების ნაწილი, განათლებაში ჩადებული უამრავი ფულის ნაწილი, ესე იგი გზების, ეს ყველაფერი იყო იმის შედეგი, აღარ ვიპარავდით. და დღეს მე მასამართლებელ იმისაც როეს ყველაფერი გავაკეთეთ. მიხეილ სააკაშვილი დღეს ბიუჯეტის გაზრდაზე საუბრობდა, თუმცა სახელმწიფო ბრალდება მას სწორედ სახელმწიფო ბიუჯეტიდან 9 მილიონის გაფლანგვას ედავება. გენერალური პროკურატურა ამტკიცებს, რომ ყოფილი პრეზიდენტი გადასახადების გადამხდელების თანხებს პირადი ფუფუნებისთვის იყენებდა და გენერალურ პროკურატურას ამ საქმეში ჩამოთვლილი აქვს არაერთი ხარჯი, რომელიც სააკაშვილმა პირადი ფუფუნებისთვის გაწია. ამ საქმეს განხილვა, მიუხედავად იმისა, რომ სააკაშვილმა დღეს განცხადების შემდეგ პროცესი დატოვა, ამ დრომდე გრძელდება საქალაქო სასამართლოში, მხარეები ახლა საქალაქო სასამართლოში მტკიცებულებებს იკვლევენ.